Უკონტროლო გართობა სოფელ ქიწნიში ბავშვების სათამაშო მოედანზე ავტომობილებით სპორტული შეჯიბრებები გახშირდა. Მოსახლეობა დახმარებას ითხოვს. Ისინი ამბობენ, რომ ერთი შეხედვით უწყინარი გართობა, რომელიც ყოველდღიურ ხასიათს იღებს, შესაძლოა ტრაგედიით დასრულდეს. Სოფელში ჩვენი გადამღები ჯგუფი ჩავიდა. Sopel Kitznishim Tschorebi, Atitlis Liza Hochashulistis, Esmindori Gartobis, Erta Dertiad Gilia Tumza, Aktamas Ovaltuis Vera Herhebs, Territoria Romelsets, Lizas Tanatolebi, Kribebi, and Shemusagobia, Rizgamot Soplis, Nasom Gomareobashim, Opi Achalgazerdebi, Ak Automobilebit, Ukontrolos Portul Sanahaubasats Open. ბავშვები სულაკ მოდიან, ვინც შორს ცხოვრობენ და ასე შემდეგ. Და კიდევ საღამოობით, როდესაც მანქანებით მოდიან ნასვამი კაცები და საშიში არის, რომ მაგალითად ნასვამები ვარენ, ბავშვებს არაფერი დაუშავონ. Და ჩვენ მაგ შემთხვევაში სახლში შესვლა ვიწევს. Ლიზას მსგავსად მისი თანატოლები ცელოდებიან, როდის შემოიღობება მინტორი, რომელიც წლების წინ სწორედ საბავშვო მოედნის მოსაწყობად განისაზღვრა. Პატარები გვიყვებიან, რომ საღამოობით, როდესაც აქ სიტუაცია უკონტროლო ხდება, მათ უსაფრთხოების მიზნით ტერიტორიის დატოვება უწევთ. Მაგალითად, ჩვენ შემოვდივართ ხოლმე სადღაც 6-7 საათზე და აქ მე მანქანებით იფარება. Აქო შემოდიან მანქანები, ხანდახან ჩვენ გვიწევს ხოლმე სახლებში წასვლა. Და ჩვენ შემოვღობოთ, აქაობა მანქანებიც ვერ შემოვლენ და ვერცხელ შეგვიშლიან. Როცა აქ მანქანები მართლაც შემოდიან, ჩვენ ან სახლში უნდა წავედით, ან დარბაზში. Აგე დაჩი დაამტკიცა, რომ ფეხები აქ ნატკენი, იმიტომ აქ რაღაცები ყრია, იქ იმას აგდებენ, პივისი მეებს სვავენ და 1000 რამეს აგდებენ კიდე. Როდესაც ჩვენ თამაშობთ ხოლმე, ბევრი ბავშვები ვართ, პატარებიც არიან, გვიწევს ხოლმე, რომ პატარებიც გადმოვიყვანოთ და საერთოდ შინც გვიყურიან ხოლმე, რომ გადადით გვერდზე, ხელს ნუგუშთო და ისეთი შემთხვევები წופილა, რომ ნახევარ სტადიონი დაფარული იყო მანქანები. Მეუბნებით, რომ გააკეთონ მოედანი, რომ ჩი მანქანები შედიან, რა ვიცი, ახ გონკაობენ როგორ აქ ქართულად. Და ატოხებენ ხალხსა და უბანსა და ბავშვებს სათამაშო არა აქვთ. Ეს არის მაგისთვის დატოვილი ადგილი, წლებია უკვე. Სპეციალური ნებართვის გარეშე მოწყობილი ავტომობილების დრიფტი მით უფრო ბავშთა გასართობ სივრცეში კანონდარღვევა. Ამის შესახებ საქართველოს იურისტთა ასოციაციის გორის ოფისში ამბობენ. იურისტი მაია გრძელიშვილი განმარტავს იმასაც, რომ ნასვამ მდგომარეობაში ავტომობილის მართვა ადმინისტრაციული სამართალდარღვევაა და ისჯება კანონით. Ნასვამ მდგომარეობაში ავტომანქანის მართვა სულ რა არ იყოს ეს სპორტული შეჯიბრისთვის და იყოს უბრალოდ ავტომანქანის მართვა არის ადმინისტრაციული სამართალდარღვევა. Კოდექსით და ისჯადი. Ითვალისწინებს 6 თვემდე მართვის უფლების შეზღუდვას და განმეორების შემთხვევაში უკვე ითვალისწინებს ჯარიმას, ფულად ჯარიმას და ამას ემატება ისიც, რომ ეს ყველაფერი ხდება ბავშვების სათამაშო სტადიონზე, სადაც მეტი სიფრთხილისობები უნდა იქნეს დაცული, სადაც ავტომანქანის მართვა ზოგადად აკრძალულია და დაშვებული არ არის. Აქედან გამომდინარე, მიმაჩნია, რომ მუნიციპალიტეტმაც და საპატრულო პოლიციამაც აღნიშნულო პრობლემასთან დაკავშირებით სწრაფი რეაგირება უნდა მოახდინოს, იმიტომ რომ თითოეული ბავშვის სიცოცხლე მნიშვნელოვანია, ვიდრე რამდენიმე ნასვამი ადამიანის სურვილების შესრულება ამ შემთხვევაში. ბავშვების სათამაშო მოედანზე უკონტროლო სპორტული შეჯიბრებების ჩატარების შესახებ ინფორმაცია არ აქვს სოფელში მერის წარმომადგენელს. მოგელი ქობლიანიძე პირობას დებს, რომ საკითხით დაინტერესდება და მისი მოგვარების გზებსაც გამონახავს. Როდისთვის იგეგმება შემოღობა, ან თუ არის საერთოდ სრულად, აი ზუსტად ჩვენ არის ვერ გეთქვი, მაგრამ დაგეგმილი გვაქვს, რომ ეგ მოედანი შემოიღობოს. Თავშე წლის ბოლომდე თუ არის ეს შესაძლებელი? Სრული გვაქვს, რომ შემოიღობოს. Ადგილობრივების თქმით, დრიფტი ავტომობილებით ბავშვების გასართობ სივრცეში ძირითადად საღამოს და ღამის საათებში ეწყობა. Სწორედ ამიტომ აღნიშნული სანახაობის კადრები დღისით ჩასული ჩვენი გადამღები ჯგუფის ობიექტივში ვერ მოხვდა. მოსახლეობამ თავი შეიკავა იმ პირების იდენტიფიცირებისაგანაც, რომლებიც სანახაობაში იღებენ მონაწილეობას, თუმცა ამბობენ, რომ იმ შემთხვევაში, თუ არსებული ვითარებით შესაბამისი ორგანოები არ დაინტერესდებიან, ეს ერთი შეხედვით უწყინარი გართობა, რომელიც ყოველდღიურ ხასიათს იღებს, შეიძლება ტრაგედიით დასრულდეს.